გარდაცვალება არის აქაც და არის მთლიანად მარადისობაში გადაცვლა. პირველი გარდაცვალება, რა თქმა უნდა, აქ უნდა განიცადა სკაცმა. ახალი ხტომა სწორედ ამას ლაპარაკობს, დაბადების ის რო არის მისტერია ახალი ხტომაში. აი პავლემ ეს განიცადა, ძველი პავლე აქ მოკვდა. აქ დაბადებულია ახალი პავლე, რა თქმა უნდა, რომელიც შეჭირებას განიცდის, ის მიელტვის უკვე იქით გადასვლას. ყველანაირი საშუალებებით სატანა ცდილობს რომ რაღაც ილუზიებში შევიყვანოს, თორე თავად დოქტრინალურ ტექსტს სწორია. რო ადამიანმა ჯერ აქ უნდა განიცადოს ძველი ადამიანი, წუთი სოფალზე მიყვდული და სატანის ხელში იარაღი, აი ეს უნდა მოკლას, ჯვარზე გააკრას ქრისტესთან ერთად და უკვე იბადები აქ. რა თქმა უნდა, უფრო სწორედ აქ რო შემოტიხარ მერე, აქ დანიშნულებაც აქვს ამ ხოვრებას თავისებური გაგებით და მერე ხდება აი ამ დაბადებულის იქით გადასვლა. მკვდარი იქით მკვდარი დარჩება. ცოცხალი აქ, იქით ცოცხალი არის. ძრო ახალი აღთქმა სწორედ დაბადების თეოლოგია არის, რომელსაც ღრმად განიცდიდნენ აი ამ ძველი აღთქმის მორწმუნეები. ძველი აღთქმის მორწმუნეები, რომლებიც მესიას ელოდებოდნენ, განსხვავება ძველ და ახალ აღთქმას შორის. ძველი აღთქმაში სწორედ რიტუალებს იმიტომ ასრულებდა ადამიანები, რომ რწმენით ძველი ადამიანი თავის რწმენით ბორკავდა სხეულს, ისინი დაბადებული არავინ არ იყო. ამ რწმენაში კვდებოდნენ, ისინი უფრო რთულ მდგომარეობაში იყვნენ. იობი გაიხსენე. იობი დაბადებული კი არ არის. გამომსყიდველი თუ არ მოვიდა და არ გააკრა შენი ცოდვილიმე ჯვარზე, შენ ვერ დაიბადები. ამიტომ იმ ძველი აღთქმის ხალხს რწმენაში დატოვება ურჩია, აი ამ რწმენაში, რომ შენ გამომსყიდველს ელოდები. ჩვენ ახლა რა რწმენაში ვართ? გამომსყიდველის მოლოდინში კი არა. ჩვენ ვართ გამომსყიდველის პრინციპების რწმენის შემსრულებლები, რომელიც გვეუბნება თქვენ უნდა დაიბადოთ. დაიბადებით თუ დაიჯერებ, რომ მე გამოვისყიდე ცოდვები. ჩვენ უფრო წინწაწეული ვართ, ეს საუკუნე 2000 წელია, ხო? ჩვენ ეს ხალხი, ძველი აღთქმის ახითა ხალხი. ძველი აღთქმის ქრისტემდე ხალხი ელოდებოდნენ მესიას. მთელი ბიბლია ძველი აღთქმას სწორედ მესიის მოლოდინია. და რართული იყო ხო ამის დალოდება, რომ გავიაზრებთ აი პრაქტიკულ რელიგიურ საქმიანობას გული შეგიწუხდებათ. აბა გადახედეთ რამდენი დღესასწაულნა შეასრულა. მსხვერპლ შეწირვები. მე რაც გაბადია მის მეათეთი. მე სამჯერ სამი მეათეთი. შემოსავლის რომ მე რასაც აკეთებ. თუ ღარიბი ხარ როგორ უნდა იტანჯო. მე მუდმივად ერთი ადგილიდან მეორეში ჩასვლა. გაფატული იყო ხალხი, ხო? ეს იყო გაუთავებელი მოლოდინი მესიისა და ის ძველი აღთქმის მორწმუნე ხალხი. ისე უფრო გმირებად მიმაჩნია. მე-11 თავში ახალი აღთქმის ებრაელების წერილში რატომ არის ჩამოწერილი რწმენის გმირები? ნახეთ. ახალ აღთქმაში არ არის რწმენის გმირები. იმიტომ რომ ახალი აღთქმის ხალხი ძალიან გაადვილებული აქვს ყველაფერი. პარადოქსია, რაც უფრო გაუადვილებ ადამიანს ცხოვრებას, მით უფრო ზარმაცია. ეხლა იესო ქრისტეს მოსვლის მერე 2000 წელი გავიდა. მან მოხსნა ყველაფერი რა. აი ეს ტანჯვები, ეს გაუთავებელი რიტუალები, აბსოლუტურად გაგვანთავისუფლა მან. იმიტომ რომ ჭეშმარიტების შემეცნება ათავისუფლებს ადამიანს და რა ჭეშმარიტებას იესო ქრისტეს? ჭეშმარიტება მდგომარეობს იმაში, რომ მან დაპირებული ედემის ბაღში ადამს რო დაპირდა, 5000 წლის მერე შესრულდა. ადამიანთან დაახლოებით 5000 წელი გავიდა ქრისტეს მოსვლამდე. ასე ვარაუდობენ ბიბლიაზე დაყრდნობილი აი ეს თეოლოგი მეცნიერები, რომლებიც იმუშავებენ ეს პირობით ქრონოლოგიას და 5000 წელი ელოდებოდა. წარმოიდგენთ რა ძნელია რა. რა მდგომარეობაში იყო ხალხი. ესე იგი, ცოდვა არ არის გამოსყიდული. ცხოვრობ ცოდვის სამყაროში ცოდვილი ადამიანი და აბსოლუტურად ამ ცოდვის სხეულს პრაქტიკული რიტუალებით ბორკავ. ეხლა ჩვენ ეგ არ გვჭირდება. ნახე, მე თავად განთავისუფლებ და თქვენ მე არ მჭირდება ავიდე ტაძარში, მივიყვანო ცხვარი, მივიყვანო ძროხა, დღესასწაულები, ხატები, სანთლები, მღვდლები, უფრო მეტი აღსარება აღარ ჭირდება ადამიანს. იცით რა ხლა რა მეკა? მე რო სპეციალურად უნდა ავდგე, ჩავიცვა, წავიდე, ყოველდღიური ჩემი ისენი მღვდელს უთხრა, შვამავალს. Ну, ძველ აღთქმაში ლევიტელები ეს უნიკალური ხალხი იყო. Ну, არ შევადაროთ რა ბარახლო 21 საუკუნის კომფორტაბელურ დეფექტიან მღვდლებს. ამათ ღმერთი არ აწყნთ. ის ხალხი მაგარი იყო. ის იყო იაკობის ოჯახიდან ერთ-ერთი შტო გამოყოფილი ლევის შთამომავალი ლევიტელები. ლევიდან სამი შვილი რო იყო განაწილებული იყო შრომა. უმძიმესი შრომა ჰქონდათ მათ. არ ჰქონდათ სახლი, არ ჰქონდათ კარი, არ ჰქონდათ არაფერი.
აი ამიტომ იყო საჭირო თელ მოსახლეობას ამათვის საჭმელებიც მიეტანათ, ყველაფერი შესაწირავები გარკვეული რაც იყო შენი ცოდვის გამოსაწყდი, რაც იყო თქვა დასაწველი და რაც დარჩებოდა მოხდელები ინაწილებდნენ ამას. მათ არაფერი არ ქონოთ. რაზნელია იყოს ხვაზე დამოკიდებულიცით. დღევანდელი მოხდელი ვიზია დამოკიდებული. მთავრობა აფინანსებს, დასავლეთში გულაობენ, ბიზნესები აქ შვილებს, შვილიშვილებს, ნათესავებს. ესენი არანო ხარახურა ხალხი. ნუ ლაპარაკი არის მოხდლის ინსტიტუტზე, დასავლეთს არა აქვს მოხდლის ინსტიტუტი. დასავლეთში მოხდლის ინსტიტუტი გაუქმებულია. ესე იგი, კათოლიკურ სივრცეშიც, მეგობრებო, მოხდლის ინსტიტუტი არ არის. იქ პატერი არის, განსხვავება არის მოხდელი და ის. იქ შესაწირებები არ მეაქვს. იქ აღსარებებია და ის რიტუალებია მხოლოდ დასავლურ თეოლოგიაზე დაყრდნობით. ეს მართლმადიდებლობა საერთოდ რა. ეს რა ვიცი, ჯოჯოზე ჯოჯო რელიგია, რომელსაც იზიარებს მხოლოდ რუსეთი, საქართველოს, სერბეთი, ბულგარეთი, საბერძნეთი. იქ ის კაი ლიბერალიზმი, მაგრამ ყველაზე ორთოდოქსალური და ძირძველი რუსეთი და საქართველოა. და აღარ გადახედეთ ხატების კოცნარი, მხატვარი ქმნის ხატს და თვითონ ლოშნის. კატასტროფაა, მეგობრებო. ხო, ესე იგი, აი აქ უნდა დაიბადო, თუ აქ არ დაიბადე, ხო, მკვდარშობილი გადახვალ მკვდარი, მკვდარი იქნები. პირველ რიგში აქ დაბადება არის და აი ღმერთი მე რა დაბადებულ ადამიანს აქ რაღაც მიზანს აძლევს და უყო დაგაბრუნებს თავის საქმის გასაკეთებლად. ოჯახის ევანგელისტი უნდა იყო, შენი ახლობელი წრის ევანგელისტი უნდა იყო, არა ფანატიკურსი გაგებით, არამედ მართლაც ამოწმებ ამას და მაგარი რამეა. თუ აქ არ დაიბადე მართლაც იქით როგორ გადახვალ? ესე იგი, სიკვდილისთვის ემზადებოდნენ ფილოსოფოსი სტოიკოსები, რომლებიც დაბადებაზე აზრზე არ იყვნენ და მომზადება სიკვდილისთვის რას ნიშნავდა? იცი, არ ტიროდი, არ წუწუნებდი, არ რაღაცნაირად ისე იყავი ხალისიანეთ, რომ სიკვდილი არ არის, არაფერი პრობლემა არ არის. მოკლედ, ესეთი მაგარი მიდგომა იყო ამ საკითხარო და ვინც რჩებოდა, მიგეცა რომ ესეთი მაგალითი რომ არაფერი საშიში არ არის. კაცო, საშიში რაც უნდა გვეშინოდეს? ცნობერება დაიკარგება, დამთავრდა. ერთნებს რო გაუკეთებენ ადამიანს, რო კივილ-წივილით რო შედის ბავში ექიმთან, ერთს დაურტყამენ იმას ნარკოტიკს და გაითიშება ისა, შევდამთავრდა. ეს მას კი არიდებს. ჩვენი ცნობიერებაც როგორია იცი? გარკვეულ ტკივილს უძლებს და თუ ტკივილი, აი მაგალითად არ გააყუჩე ერთი დღე, ორი დღე, სამი დღე, რაღაც ზღვარს მიაღწევს ცნობიერება და გაითიშება. გამორთვა ხდება. ნახე რა მაგარი მექანიზმია და გულყრა გაქვს. შენ აღარაფერს აღარ აკეთებ. ამიტომ ეს გამძლეობა სიკვდილის გაუძლოთ და ნუგვეშინია და რასაც ანტიკური სამყაროს გმირები გვიტოვებენ, იქ არის მოამრავი ისინი სტოიკური ელემენტები და მაგალითები ჩაწერილი, ხო, სტოიციზმის ფილოსოფოსების სავსე ამ მაგალითები. როგორი მამაცები და ვაშკაცები იყვნენ სიკვდილთან შეხვედრაში. ასეთვე იყო საბჭოთა კავშირის დროს საბჭოთა სახელმწიფოს დამცველი ჯარისკაცები. თავარდებოდნენ ტყვეთ და მამაგრათ იყვნენ და თქვა იგივე შოთა გამცემლიძე, როია კოსმოდემიასკა და პავლე კორჩაგინები და ისა როგორც ლიტერატურული გმირები, ეს რეალური გმირები გვენახია დოკუმენტურ ფილმებში, ტანკს უვარდებოდნენ. მე ეს ქრისტიანულია. მკვდარი ადამიანი, გამოუსყიდელი, ქრისტესთან საქმე არ აქვს, უვარდება იმას. მათ არ იციან სიცოცხლის ფასი. სიცოცხლის ფასი აქვს. სიცოცხლე არ კვდება. სიცოცხლე მოცემულია და ის დროში მარადისობაში გამფენილია. უბრალოდ ცოდვის გამო მარადისობაში შეჩერებული არის და აწმყოში ცოდვა დაცემულ იმაში მდგომარეობს და გარკული გაგები დისკრეტული მოვლენაა გაწყვეტილი. მაგრამ ეს აკავშირებს აწმყო მარადისობას და დიდი მნიშვნელობა აქვს აი ამ გამოსყიდვის მთელ ამ დოქტრინას. იესო ქრისტეს ეგ ამოცანა აქვს. იობი ავიღოთ, იობის მაგალითი რით არის საინტერესო. იობიც ესე იგი არის ძველი აღთქმის პატრიარქი, ეს არის 22-ე, 21-ე საუკუნე ძველი წელთა აღრიცხვით. ბიბლიაში ყველაზე უძველესი წიგნი არის იობი. რა თქმა უნდა, ქრონოლოგიურად იქ სადღაც შუა ნაწილშია ფსალმუნების მერე, მაგრამ რო დაადოთ ქრონოლოგიურად და ყველაზე ბიბლიაში ყველაზე ადრეული წერილობითი ბიბლიური ნაშრომი ეს არის იობი. 21-ე, 22-ე საუკუნე ძველი წელთა აღრიცხვით და მოსე მე-15 საუკუნე არის ძველწად და მერე მოსე წერს ამ ხუთ წიგნეულს, ხომ? ესე იგი, დააკვირდით 22 საუკუნიდან თუ ახლოს დავიწყებთ, საიდან იწერებოდა ეს ღმერთი, რომ გარკვეული სტუდირება სახდენს საღვთო წერილისას და ვიდრე პირველი საუკუნის ბოლო ახალი წელთაღრიცხვით. შემთხვევითი კი არა, როცა იხსენებენ წერილობით ქრონოლოგიას 1600 წელი იგულისხმება, მაგრამ ავიწყდება ზოგ-ზოგი ერთებს, რომ
ამაში ახლა მოიაზრება იობის წერილიც, რომელიც მანამდე 600 წლით ადრე ჩაწერილი არის. ხო და აი ეს იობი პატრიარქი, ძველი პატრიარქების ეპოქა, მიახსიეთ ამის რწმენას ყურადღება. ეს არის ღვთისმიერი კაცი, რომელიც მიერ გამართლებული, გამომცხედველი ამან არის ის. ეს გამომცხედველს რაღაცნაირად რწმენაში ელოდება, მაგრამ აი სწორედ მისი გამოცდა იმაში მდგომარეობას, რამდენად საჭიროებს შენ გამოცხედვას. ამათაც რა ოპტიმისტურად ვთავდება, რომ გამომცხედველი ვიცი ჩემი არის, აი ეს ეძახის იობი. მას ჭირდება გამომცხედველი. ამით არის ის გამართლებული პრავედნიკი. მაგიტომ არის შესული ბიბლიაში ეს საინტერესო წიგნი ჩვენთვის ჭკუის სასწავლებლად. რა ტანჯვას გადის იობი და იობის ტანჯვა სწორედ აქ დაბადებაზე მინიშნება არის. ერთგვარი წინასწარმეტყველება არის. აი ხსენეთ როგორი ადღეში არის ის, ხომ სტოიკური გაგებს, სტოიკური გემერიც არის, როცა მას არაშენებს ასეთუ ისე სიკვდილი, ხო? ზეზეულად დება, დაეცა ოჯახი, სახკარი, შვილები, სუყელა. მე ვიცი, რომ ჩემი გამომსყიდველი ცოცხალიაო. აი ესეთ რამეს იძახის იობი. გამომსყიდველი. აი აქ არის ამისი რწმენა და ეს მოიწონა ღმერთმა. ქრისტეს მერე აქეთ ჩვენ აღარ გვჭირდება ეგა. ჩვენი გამომსყიდველი ნამდვილად ვიცით იყო 2000 წლის უკან და სულიად მოხსნა ყველაფერი. ესე იგი დაბადების ახალი ამბავი მოგვიტანა იესო ქრისტემ. მანამდე არ იყო დაბადება. რწმენაში ადამიანი იხოცებოდნენ, უმძიმესი მეებს ასრულებდნენ, ყველა ვარიანტი უნდა ააგო სამსხვერპლო. აი აბელი გაი პირველი აბელი აკეთებს ამას. აბელი არ არის დაბადებული. მკვდარად შობილია აბელი და კაენი. რწმენას ადასტურებს ეს ორი ძმა თავისებური გაგებით. უფრო სწორი არის აბელი. აბელის რწმენის დადასტურება გამოიხატება იმ რიტუალებში, რომელსაც ასრულებს. ეს არის სხვებს შეწირვა. ფაქტურად ის ბატკანს რო კლავს, ცხვარს, ესე იგი ეს ხომ ქრისტეს სახე არის. აღიარებს რწმენით გამომსყიდველს. დაბადების გარეშე ისიქ ვერ გატავა. აი რა რით არის აბელი ძლიერი. თორე ეხლა რიტუალს ერთი სასრულებს მეორეც და არანაკლებად სადაო და გასამასხრებელი ან დასაჯელი არ არის კაენი, რასაც აკეთებს. საუკეთესო აი ბაღის ნაყოფი შეწირა ღმერთს, საუკეთესო. მაგრამ ამით ის ადასტურებს რას? თავის ამბიციას, თავის რაღაცა სიამაყეს და აბელი სისხლს აღორის. ესე იგი მინიშნება სისხლით უნდა ჩამოერიცხოს ცოდვა. ამის გარეშე დაბადებაზე არც ვფიქროთ. აბელი ამრწმენით კვდება და კლავენ კაენი ამრწმენაში კვდება და აბელი რა თქმა უნდა იქით ღმერთთან არის. კაენი არის ადამიანი, რომელიც მკვდარია და მკვდარი რელიგიის რიტუალებს მისდევს. ცრურწმენის წარმომადგენელია. ეს ორი ხაზი მოდის. ქრისტემდე. ქრისტეს მერე. სასაცილო ის არის, რომ კაენის ხაზს ბევრი მიყვება. მაგალითად საქართველოს რუსეთი, აი ეს რა არის? საქმეებით გადარჩენა, გაუთავებელი ხატები, ლოცვები, სიარულები, სხვებს გარკული გაგებდი, სხვებს შეწირვა არის ეგ, ხომ? ყიდულობ ამ ხატებს, გაჭედეს სახლი ამ ხატებით, არაცდენ დღესასწაულებს, დადი ხარ, წყალობ, აღსარებებში ხარ, ვისალოდები, გამომცხიდველს? გამომცხიდველი მოვიდა. გამომცხიდველი თუ მოვიდა, მაშინ რა არის აუცილებელი? აუცილებელი არის დაბადება. ეხლა როგორ უნდა მოხდეს დაბადება? შენზე არ არის დამოკიდებული. შენ თვითონ შენ თავს ვერ დაბადებ. აქ საჭიროა რწმენა. რწმენა იმისა, რომ რაკი გამიხვედი იქამდე, რომ დაბადება აუცილებელია, მაშინ სასწაული ხდება. დაბადება სულში ხდება, როგორც ავაზაკი, მარჯვნი და მარცხნი გაკვლა ავაზაკებს შორის ერთი. ნახეთ, აი ამ ცხოვრებაში დაიბადა. თუ ის იქ არ გადავიდოდა, მას არც რიტუალები შეუსრულებია, არც არაფერი. იყო ვიგინდა რა, მაიმუნი, მაგრამ მის გულში ღმერთი იყურებოდა და ყისიერად, ეს ყისიერი მოვლენა არის დაბადება. იგი ღმერთს დაბადებული სთხოვს ამას, რომ ის მასთან იყოს, მოხსენებული იყოს. ისე უნდა მაგამ ჩემთან იქნება. ესე დაუბედებელი ადამიანი იქნებოდა მასთან. ესე იგი ახალი ადამიანი დაბადებული ქრისტესთან არის. მკვდარი დაუბედებელი არის ჯოჯოხეთში სატანასთან. გაქრობა არ არსებობს. აი რომ გაქრეს ადამიანი, ეგრე არ არის მოკლედ. ცოდვილი ადამიანები რო კვდებიან, არ ქრებიან. თორე გაუხარდებოდათ ახლა ახაც ჭამეთს არ მინდა დაბადება კიდე და პარადოქსი ის არის ბიბლიური ჭეშმარიტებით რომ ადამიანები არ ქრებიან არავინ აგრძელებენ ცხოვრებას მაგრამ როგორია ეს ახლა გააგრძელო ცხოვრება
ცოტა უფრო ვარეს მდგომარეობაში. ესე იგი, როდესაც საქართველოს გაჭირებული ქართველი ტოვებს და მიდის თქვა იტალიაში, თუ იტალიაში უფრო მეტად გაუჭირდება, ეს კარგია. ის მიდის იმ განწყობით, რომ უკეთეს მდგომარეობაში იქნება. და საზღვევე თუ ის გაჭირვებას აგრძელებს იქით, უფრო იტანჯება. აქ დაბადებული ადამიანი, როგორც იტალიაში გამგზავრებული ქართველი არ ყვდება საქართველოში, ცოცხალი იყო და უჭირდა და საზღვარგარეთ გავიდა და გაჭირვება გაგრძელდა უფრო მაღალ ხარისხში. დაბრუნდება უფრო გაუჭირდება, დაბრუნება გამორიცხულია. რაღაც ამდაგვარი ადამიანი აქ ხარ, იტანჯები და რომ გადიხარ იქი და გონია გაქრები, გამორიცხულია ეგო. ამიტომ აქ არის საჭირო დაბადება. დაბადება აუცილებელი არის. ეს არის ახალი აღთქმის პირთვი და სატანამ სწორედ აქ განახორციელა შეტევა. ლიბერალურმა თეოლოგიამ სწორედ ეს დაფარა. ჩაანაცვლა რიტუალებით, რაციონალიზმით, ლიბერალური მიდგომით, მითოლოგიით, სიმბოლიზმით და მორწმუნეობის სუროგატული ფორმა დანერგა. მორწმუნეობის სუროგატული ფორმა არის საერთოდ სოფლიოში რო იცოდეთ. აი ეს რწმენა რაც ხდება, რასაც თქვენ უყურებთ Facebook-ზე, ევროპის, ამერიკის, ხო უსმენთ არა? ა და საქართველოს ლაპარაკი არ არის, საქართველო არის აფრიკა. რწმენის საკითხში აფრიკა არის საქართველო. აი რაღაც პირველ ყოფილი რწმენა და ამას ისეთი მკრეხელური ის ემატება, რომ ქრისტიანის სახელით ხარ ასეთი. აფრიკელი ქემაც ქრისტეს არის ხმას, ხო, რომელიღაცა მიყრუებული სახელმწიფოს წარმომადგენელი. სატანის საქმეები ცნობილი არის და არ შეგვაცნინოს მაგან. სიკვდილისათვის მზადება იყო ანტიკური ფილოსოფიის მთავარი ამოსავალი დებულება, რომ უნდა მოემზადო ამას, უნდა გახსოვდეს სიკვდილი, შესაბამისი ფორმულირება შეიმუშავეს, აფორიზმებიც დაიწერა, გარკვეული რაღაც ამოტვიფრეს, კერძე ჩამოსაკიდე დაფა და ამას ატარებდა ადამიანები წარწერით მემენტო მორი, გახსოვდეთ სიკვდილი. როა ესე იგი მივდოთ ვემზადებით და მთელი ესე იგი წარმართი ფილოსოფოსები სწორედ ფილოსოფია რა იყო? ზადება სიკვდილისათვის. მთელი სენეკას შრომები ეგ არის, ასევე პლატონის, ნეოპლატონიკოსების. მოკლედ, წარმართი ფილოსოფოსების და არა მარტო წარმართი ფილოსოფოსების, ასევე ფილოსოფოსების მთავარი აზრი არის ადამიანი გაამაგრონდა. სასაცილოა როგორ უნდა გაამაგრო, როცა უძლური ვარ, მოუხუცდი, ვერდები, ვდები, რა ვქნახ, როგორ გავუმკლავდი ამას? ა ჩემს ირგვლივ მე არ მახსოვს პიროვნება ამ თემაზე ამდენი წაიკითხოს. ყველა გაურბოდა ამ თემას, უფრო რომანტიკას. მე უფრო აი სიკვდილის სიცოცხლეს თუ რამე წიგნები იყო მაგას მიველტოდი. აი ესეთ ფილოსოფოსები მაინტერესებს და ვინც ამ თემას უტრიალებდნენ. ხო, ჩვენთან დახურული იყო ეს თემა. ხო და რაღაცა ის გვარად მსიამოვნებდა, აი იქით აი რა ხდება, როგორ არის, რა არის და უფრო ესეთი ნაწარმოები მაფიქრებდა მე. წარმოიდგინე როგორ უნდა მოემზადო, აი რო სასავ კითხულო, კი თავისთავად კარგია, რაღაცას წერს და აალაგებს, მაგრამ ნეტერტი შე როგორ ხვდები ამას? ან შეხვედრა რისია? შეხვედრა მე ვიცი სიცოცხლის. და გაქრობასთან როგორ უნდა შევხვდე? ან გარდაცვალებას როგორ უნდა? როგორ უნდა გავუმაგრდე ახლა მე უძლური საწოლში ვარ და აუმაგრდები? ესე იგი რას ნიშნავს? არ ვიტირო? კი, მაგრამ ტირილი და ცრემლი ხო ადამიანი ემოცია ეგ. ირემია ტიროდა. დავითი ტიროდა. ვაშკაცი კაცი, რომელიც ყველა ბრძოლაში პირველი იყო და რა ვიცი, ხო ვიცი დავითის ისტორია ამოყვე. აი ეს დილამდე ბალის ცრემლებით ალდობდა. რა სუსტი კაცი იყო? ესე იგი, ანტიკური ფილოსოფიის წარმომადგენლები სისუსტეთ თვლიდნენ ამ ვაშკაცისთვის ტირილს. ქრისტიანობა ამას უარყოფს ყველანაირად. და თუ გამაგრება ეს არის, რომ ციკლ შეხვდეთ ციცი, არ მეშინია, ნუ გეშინიათ, მაგრამ თიყავთ ეს რა არის? მე მაინტერესებს სად მივდივართ, ხო? სად მივდივართ? აი ქრისტემ პასუხი გასცა ამაზე. ასე იგი, ჩვენ გვაშინებდეს სადაც მივდივართ ის და არა სიკვდილი. იცი სად მიდიხარ? მე აქ ვინახარ? რა გააკეთე აქ? ამიტომ დაბადება ერთ-ერთი ძლიერი ახალი ამბავი იყო ახალ აღთქმაში. საერთოდ ბიბლია ძველ აღთქმაშიდაც ეს მოტივი გაისმის ადამიანთან. უბრალოდ ისინი ელოდებოდნენ დიდხანს. ძალიან მძიმე ვითარებაში ელოდებოდნენ ესენი. და ის რიტუალები ნახე როგორ თანდათან როგორ მოირყა რიტუალები, ყველა ჩაიქნეს ხელი. ეხლა არა, ეს სასწაული მოქმედებს. დაბადება არის სასწაული და 2000 წელი ეს სასწაული ძალაში არის. იბადება ყველა ის, ვისაც სურვილი აქვს რწმენით. მაშინ რწმენით აბელი ქონდა, მაგრამ ვერ დაიბადება. გამოხსნელი არ არის ცოდა და როგორ დაიბადებდა? სული წმინდა მოდის აქტიურობს ესეთი ხალხის, ჩვენ ვიცით, მოფენა ქონდა, პრეროგატივა იყო იმ ხალხის, ვისაც ღმერთი შეარჩევდა და იყო ასეთი საულიც, მე ისე მიდიოდა. მაგრამ დაბადება ცოტა სხვა რამეა.
და საქმე მოციქულთაში ნახეთ ჩვენ უცებ გადმოვიდეს რომ რამდენი დაიბადა 21 საუკუნე კი არა 2000 წელი არა მარტო 21 2000 წელი ეს ამბავი მოვიდა და როგორ გაამარტივა ყველაფერი და მადლით ვარ გადარჩენილები ძველ აღთქმაში მადლით გადარჩენაზე არ ელაპარაკი ესე იგი დაუმსახურებელი საჩუქარი არის მადლი ჩემზე არ არის დამოკიდებული გადარჩენა ღმერთი გაეკარა ჯვარზე და შესრულდა ეს აღსრულდა თქვა მან ხალხს კი არ უნდა ამის დაჯერება და სწორედ ეს რწმენა უნდა გქონდეს ჩვენ რომ ჩვენ დავიბადეთ შენ ამ წუთში თუ არ ხარ დაბადებული რწმენა შენი არ ყოფილა კარგი დღეს რო შეგიძლია შენ მოიყარო მუხლი საწოლთან ღმერთს უთხრა ღმერთო მივიღე ეს რწმენა დაბადებისა და დაიწყე მუშაობა სანამ მე ნახეთ რა მოხდება ფრთები არ ამოგივა ისევის ადამიანი იქნება შეულით მაგრამ შინაგანი სტრუქტურაში მუშაობა დაიწყება სულიწმინდის მეშვეობით როცა დაბადების მისტერია სერწმენით მიიღებ იესო ქრისტე მე გააკეთა შენი მკვდარი წაიღო და თავისი მოქცა მოკლა ძველი კაცი პავლე მაგას არ იძახის მოკვდა პავლე გაცოცხლდა უკვე ქრისტე მასში ეს არის პარადოქსი როგორ შევარიგოთ ჩვენ სულიწმინდა და ჩვენი ადამიანური ბუნება ეს ხო პირველი ღმერთმა გააკეთა 100% ადამიანი 100% ღმერთი ის ადამიანიც იყო და ღმერთიც იყო ეს მაგალითი მოგცა ჩვენ შეგვიძლია სული წმინდა ჩემში შემოდის და დაივანე და ხდება ჩვენი აბსოლუტურად ახალი ქმნილების წარმოშობა ძველი კვდება მე არ ვიცი ეს როგორ ხდება ეს საიდუმლოება მაგრამ უნდა ვიგრძნოთ ეგ ნამდვილად ესეა თუ ეს არ იქნა შავოთ არის ჩვენი საქმე ახლა ამჯერად გარდაცვალება რა ელოდება ახალი ადამიანს აი პავლე სტეფანე ამოიწურა რა საქმე ამ დედამიწაზე. გარდაცვალება აუცილებელი მომენტი არის. სხვადასხვა ფორმით ხდება ეს. არ არის სავალდებულო ვთქვათ, მანდამაინც ერთი ფორმა იყოს გარდაცვალების, აგური მოხდეს თავში. არის და დაავადებაც, არის სიბერემდე მისვლა ივანე იცით ჩვენ 90 წლის და მეტის 99-ის რო გარდავიდა. დანარჩენი მოციქულები აწამეს. მაგრამ სულ ყველა დაბადებული გადავიდა იქით და გააგრძელეს ცხოვრება. სხვა ფორმით, სხვა სხეულით. აბლომა ნამდვილად არის. ძველი აღთქმის ხალხი რო გარდაიცვალენ წვენაში აღდგომას ისინი არ ელოდებოდნენ არ მოხდებოდა აღდგომა ელოდებოდნენ გამოსყიდვას მე მოხდებოდა აღდგომა როგორ ავითარებაში როგორ იყო ჩვენ არ ვიცით მაგრამ არ იყო ძილის პროცესი როგორც გონია ადვენტისტებს და ვიღაცა სექტანტებს რა მდგომარეობა ცნობერისა ჩვენ არ ვიცით იესო კი მიგვანიშნებს მაგაზე რა მდგომარეობა აブラამის ძიახში რომ დიდარი დაღარები გადავიდა მაგრამ იესო ქრისტეს მერე რომელიც ის აღდგა და პირველი ეგ იყო ადამიანში სიკვდილი და იესოში სიცოცხლე აღდგომა აი ყველა გარდაცვლილი ადამიანი ქრისტეში დაბადებული აღდგება დალოდება აღარ არის საჭირო და რაოდენ ცთარია თეორია ადვენტისებისა ადვენტისების რაოდენიმე სახე და ფორმა არის რომ ელოდებიან კიდე იმას ესე იგი გარდაიცვლება ადამიანი და სადღაც ძილის პროცესში არის ძინავს ეს არის გული შემოწუხებელი რო არ ეძინა იესო ქრისტეს მესამე დღეს ფეისბუქზე ხალხთან იყო აი ეს გვახარებს ჩვენ რომ ძილის პროცესი არ არის ჩვენი გარდაცვალება ჩვენი გარდაცვალება არის გაგრძელება მაღალ ხარისხში იმ ცხოვრებისა რომელსაც აქვე ზიარით და აქ დავიბადეთ ქრისტიანობა აი აქ დაბადებას გულისხმობს ვინც ამას იგნორაციას უკეთებს ის ძველ აღთქმაში არის და ვაიმას ის თვითონ ცვლის მაგას ძველი გააუქმა იესომ გაუხსნა კარი ახალს რიტუალები მოხსნა. მღვდლებს რა დავალება ჰქონდათ? მღვდლებს ჰქონდათ დავალება ღმერთისგან მითითებული, ჩაეტარებინათ რიტუალები და განწმენდითი საშუალებები მოწმეისთვის მიეტანათ. ამიტომ მღვდელი სიტყვასიტყვით განწმენდელს ნიშნავდა. მაგრამ როცა ქრისტემ ეს შეასრულა თვითონ, ესენი გააუქმა. მღვდლები თანხელა მკრეხელობა, მართლმადებული მოხუდულობა, საერთოდ მღვდელი ყველაზე დიდ ცოდვაში უნდა იყოს რა. ესენი კითხულობ მე საერთოდ რა იმეს გაუბედურებ რატო გონიათ რომ ესენი მართლები არიან სატანა აკეთებს ამას სატანა ხო ჯერ დაბორკილი არ არის ხო უნდა შეაცდინოს უყველა ამიტომ გამოვიყოთ ამ სატანურ გაგებას და ბიბლია როგორც ასეთი მთელი ორგანიზმი წავიკითხოთ და გაგვიხარდეს ის რომ ძალიან ადვილად ხდები ეგ საკითხი არ ჭირდებათ რიტუალები თქვენ თქვენ ჭირდებათ ახალი ადამიანის რწმენა მივიღოთ და იწება ჩვენი ახლებური ცხოვრება საზოგადოებასთან ადამიანებთან და აღარ გჭირდება იცი ყოველდღიური აღსარებების ჩაბარება აღვდებთან, იმიტომ რომ ყოველ წამში შენ ცოდვებში ხარ. დაბადებული ადამიანები, ეა ამ სურვილები აუქრება. რატომ მივიდე მუთოთან საახსარებო თუ მე დღეს არაფერი არ გამიკეთებია ცუდი. ეს ტრაბახით კი არ ვიზახი კაცო. ფიქრიც კი აღარა მაქვს.
აი ვაგლეთ რა მივიდე ახლა რა უთხარა? არაფერი არც მეფიქრია ცუდი, არც არავიზი არ რა რიტუალია ესა, გინდა არ გინდა მაინც უნდა მოვიგონო რაღაცა უნდა უთხარა. ხედავთ? აი დაბადებულ ადამიანს ეს აღარა აქვს. ფიქრები არ მას არ აქვს ცუდი. ეს უკვე მერზე ფიქრობს. აგრძელებს ცხოვრებას და მისი აზროვნება იცვლება 180 გრადუსი თუ მეტით არა კიდე. და იწყებს ღმერთის ქადაგებას და მითითებას. მოყვას ის სიყვარული, ქველმოქმედება, რაც შეუძლია უპოვართა და გლახაკების დახმარება, მხოლოდ ღმერთის სახელით და არაშენი სახელით, შენ არ უნდა განდიდე, როცა გასცემ რაღაცას. ღმერთი უნდა განადიდოს ამ შენ დახმარებამ. ესე იგი, აღარ ხდება შესაწირავები ჩემი ცოდვის გამოსყიდვისთვის, ხდება ქველმოქმედება, მოყვას ის დასახმარება. ამას არაკეთებს არც ერთი ეკლესია უკვე. ჰუმანიტარულ ორგანიზაციებით გადაკეთდა. ამიტომ დაიჯება ყველა ის. თან ყველაფერი ეს ვრცელდება ქრისტიანულ წრეში. ქრისტიანებზე არის ლაპარაკი. არა ქრისტიანს ვეხმარები მხოლოდ ვეტყვირო, იცი რა არის? ეს დახმარება ისე არ გამიგო რა. ეს ღმერთი გეხმარება, რომ მობრუნდეს. ამ დახმარებით ის თუ ღმერთისკენ არ მობრუნდა, რა აზრი აქვს ამ დახმარებას? და ძირითადად აქცენტი არის დებზე და ძმებზე ქრისტიანებზე. პირდაპირი მოთხოვნილება შენი ძმა თუ ხედავ რომ შეერე და შენ არაჭმევ რა ქრისტიანი ხარ ის ძმა ქრისტეში ხო იმიტომ რომ დიფერენცირება ამ სამყაროში ქრისტიანებს შორის სოციალური ეს არ ვიცი რა თქვა ეს ყველა კარგად კი არ არის ქრისტიანი მაგრამ ყველა ქრისტიანი ხო აი კორინთოს ეკლესიაში გავიხსენოთ იქ როგორ შედიოდნენ მდიდარი ღარი იაკობის წერილიც ამაზე ესე იგი ბატონი მდიდარი ღარი ერთად უნდა იყვნენ ესე უნდა ეხმარებოდნენ ძალში რა არ ხდება მეგობრებო დღეს ადამიანობა თვითონ არის ტანჯვა, ხო, იმიტომ რომ სხეული ექვემდებარება ნებისმიერ აი გადაგვარებას, დაცემას, ენტროპიას. ასე რომ ადამიანობა ძალიან ძნელი რამეა. ნელ-ნელა იხწნება ადამიანი, იხწნება, აი, როგორც აი ტანსაცმელი დრო შემოგაცვდება. დიდი ხანი ვატარებ. ასე ეს როგორ არის ვიცით, ჩვენ ვიცით. მაგრამ დიდება უფალს და ღმერთს, რომელმაც ეს აღადგინა და სიკვდილით დაადრგუნა სიკვდილი და გამოიმარჯვა. მოგვიტანა ახალი ერა. აი ახალი ერაში ვარ 2000 წელი, ხო? სიცოცხლე შემოიტანა მან. ნამდვილი ღმერთთან სიცოცხლე. ღმერთში სიცოცხლე არის. ღმერთის გარეშე სიკვდილი არის.